საქართველოს აეროპორტებში გასულწლებთან შედარებით ზავთნაკადები იზრდება, გაუმჯობესებული შედეგები აქვს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტსაც, საიდანაც ყველაზე მეტ რეის ავიაკომპანია ვიზე ERA ასრულებს. აეროპორტი და ვიზე არის ემირეთის, უფრო მეტად კი ქუთაისის ტურიზმის ერთ-ერთი მთავარი მასტიმულირებელი ფაქტორი გახდა. აეროპორტში მგზავრთნაკადის და ნაკლებად ახდენს გავლენას ქუთაისში. Turistebis raodenobaze biznesi ki ambobs rom Kutaisi turistebis simravles ver gznobs da amis ertert mizezat Kutaisis aeroportidan khalakamde sazogadoebrevi transportis ararseboba sakhldeba ra problemas uknis es biznes da zogadat khalakis turistul potentsials detalebze guirteba Maria Mizoria romots moikitkha tema ideashi romelit chven vitsodit magram samtsukharot uitsevs kidev ertkhol konstatireba rom es tema ჯერ კიდევ არ მოგვარებულა. დილამშვიდობისა მარიამ და გისმენ ყურადღებით. დილამშვიდობისა გიორგი მიესალმები საქმიანი დილას მაყურებელს. დაგეთანხმები და მაყურებელსაც ვეტყვი, რომ ქუთაისის აეროპორტი პანდემიის შემდეგ ძალების აღდგენას ნამდვილად ახერხებს. ოფიციალურ მონაცემებსაც რომ გადავხედოთ 2023 წლის შვიდვაში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი 856646 მგზავრს მოემსახურა. აეროპორტის მმართველი სახელმწიფო კომპანიის ხელმძღვანელის ირაკლი ქარქაშაძის განცხადებით 2023 წელი გადაყვანილი მგზავრების მიხედვით რეკორდული იქნება და ვარაუდობენ რომ აეროპორტი მილიონზე მეტ მგზავრს მოემსახურება. Საწამო ეს მილიონი მგზავრი, ეს არის შეკითხვა რომელიც ალბათ ყველას გვაქვს, ამ შეკითხვაზე კი პასუხი აქვს ქუთაისის ტურისტულ სექტორს. Ისინი თვლიან რომ სხვადასხვა რეისით ჩამოსული ტურისტები ქუთაისს ისევ გვერდსაულიან, ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი კი არის ის რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ქალაქის მიმართულებით საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ დადის. საქართველოს ახალგაზრდა გიდების ასოციაციაში ამბობენ რომ სოფლიოში არ არსებობს ქალაქი რომელსაც აქვს აეროპორტი და აეროპორტიდან არ მოძრაობს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ქუთაისი კი ამ მხრივ გამონაკლისია. Კიდების ასოციაციის თავმჯდომარე ყვება რომ აღნიშნული პრობლემის შესახებ 2012 წლიდან მოყოლებული ადგილობრივ თვითმმართველობას საქმის კურსში აყენებენ, თუმცა მათ შვილს შედეგი არ აქვს. ჩამოსული ტურისტები აეროპორტში რჩებიან გარეთ ღიაცის ქვეშ და იქ ტაქსისტებთან ჩხუბი, ომი, რავის დავიდარება აქვს, რომ იქნებ როგორმე რაღაცა ლოგიკურ ფასად ჩამოიყვანონ ქუთაისში და ქუთაის აეროპორტიდან ჩამოსული ტურისტი, რომელსაც იძულებულია რომ ტაქსით გადაადგილდეს ქუთაისში, უფრო ორჯერ მეტი ურჩდება, 50 ლარი მაგალითად, ვიდრე რომ წავიდეს კომფორტული ტრანსპორტით თბილისში 25 ლარი ღირს, ან წავიდეს კომფორტული ტრანსპორტით. ანუ ქუთაისში ჩამოსული ტურისტი უფრო ადვილად გადაადგილდება ბათუმსა და იაფად თბილისში, ვიდრე თვითონ ქუთაისში. Arsebul situației turistebis gadmosahedidan apasebs chip travelis damfuznebelis, rogorc is aghnishnavs, arser turist ar gauchndeba Kutaisi chasulis surveli, mas shemdeg rats nakhavs rom sazogadoebrivi transporti khalaks gvertsulis. Misive ganmartebit Kutaisi vizi aris samadlo chamoqvanil turist aeroportshive kargav, sadats mas Kutaisis nasvat svadasva khalakis sareklamo rgulebi tu banerebi khteba. Chip travelis damfuznebeli mogzavrobis mosazidat ert-ert gamosavlot sazogadoebrivi transportis danishnos mi ჩნევს რომელიც ყოველ ნახევარ საათში ივლის და სხვადასხვა რეისის მგზავრს ქალაქის მიმართულებით მოემსახურება. ამ ყველაფერს უნდა შევხედოთ ტურისტის თვალით, ხალხი თუ მგზავრია თქვენთან ხართ მაგარეთ და ანუ როცა აკვირდებით მარშრუტს და სწავლობთ ტერიტორიას რაც და დაათვალიერებთ, ნუ როცა აღმოაჩერო რა სადღაც აეროპორტი და მაგალითად სხვას გეუბნებით აი კატოვიცის აეროპორტი ავიღოთ რომელიც არ დადის ქალაქში მუნიციპალური ტრანსპორტები, თქვენ მომდევთ ახარჩევალ კატოვიცაში პირდაპირ წავალ კრაკოვში. ამ წუთას ქალაქი ფაქტიურად სხვა შემოსავლის წყარო არ აქვს, ჩამოკიდებული არის ამ ვიზე არის ტურისტებზე და ვიზე არზე და ყოველ ჯერზე უფრო და უფრო მეტი ადამიანი ვინც ჩამოდის და არ შემოდის ქუთაისში თავის გამოცდების შესახებ, როცა აზიარებს ლუქსელით სხვა მის შემდეგ წამოსულ მგზავრს ურჩევს, რომ იგივე გზა გაიაროს და უფრო მეტ ინფორმაციას უწევს მის გავლილ გზაზე. ამიტომ ყოველ ჯერზე უფრო და უფრო მეტი ადამიანი ტურისტი ჩამოსული აგვივლის გვერდს. Აღნიშნულ პრობლემაზე შეკითხვებით, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტის მერიასაც დაუკავშირდით. მერიის პრესამსახურის ინფორმაციით, ქუთაისის მერია კავკასიის რეგიონული გარემოს დაცვის ცენტრთან ერთად ელექტროავტობუსების შემოყვანაზე მუშაობს, თუმცა ზუსტ თარიღთან დაკავშირებით თუ როდის მოხდება ავტობუსების შემოყვანა, ან აქამდე რატომ არ შემოყავდათ, მერიაში ინფორმაცია არ აქვთ. Ჩვენ გრანტის ფარგლებში ვმუშაობთ ამ საკითხზე. Გრანტის ფარგლებში უნდა შევიძინოთ ორი ელექტრო ავტობუსი, რომელიც იქნება ზუსტად ამ მიმართულებით. ეს ორი ელექტრო ავტობუსი, როგორც კი შემოვა, დაინიშნება აეროპორტის მიმართულებით. Გადას ვერ გეტყვით ამ ეტაპზე.
Turistebitvis Kutaisi sanahavi martslats beuria da chvens araertkhl moguqolia khalkshi arsebul mtsire biznesebze romlebits tsdiloben regionis potentsiali kidev upro gazardon. Mati sheuperkheboli operirebitvis sazogadoebrivi transporti romelis turis aeroportidan khalakamde chaiqvans umnishnovanesia. Saintereso munitsipalitetis meris chartulobit ramden khanshi gamochdeba dapirebuli elektroavtobusebi soret amitom am temas periodula dautsrebat moiqitavt.